შემსუბუქ ტესტუარა შეზღუდვები წინა საახალწლო პერიოდში. Სპეციალისტთა ნაწილი 24 დეკემბრისთვის რეგულაციების მოხსნას არ ეთანხმება და აცხადებს, რომ დღესასწაულებზე მობილობის გაზრდა ჯანდაცვის სისტემას დიდ დარტყმას მიაყენებს. ლევან მორჩაშვილი საუბრებს თემის დეტალებზე. ლევან, რას ამბობენ შენი რესპონდენტები? შეზღუდვები უნდა იყოს მაქსიმალურად მკაცრი, ასეთია წინა საახალწლო პერიოდში. შეზღუდვების შემსუბუქებასთან დაკავშირებით ჯანდაცვის სამინისტროს პოზიცია. სამთავრობო გუნდში ამბობენ, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით გაფართოვებული კონსულტაციები აქვთ როგორც სამედიცინო სფეროს, ისე კერძო სექტორის წარმომადგენლებთან. უახლოეს დღეებში კი, როგორც თავად აცხადებენ, ძალიან რთული გადაწყვეტილების მიღება მოუწევთ იმასთან დაკავშირებით, უნდა მოიხსნას თუ არა საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილებისა და სავაჭრო ობიექტებზე შეზღუდვა. როგორც ჯანდაცვის, ასევე ეკონომიკური გუნდის წარმომადგენლებს თანხვდებიან, რომ მთავარი ადამიანთა ჯანმრთელობა და უსაფრთხოება, თუმცა კერძო სექტორის ინტერესებს, როგორც ამბობენ, მაქსიმალურად ითვალისწინებენ, რადგან არ შეიქმნას მძიმე კრიზისი. Ჩვენ ვატარებთ საკმაოდ ფართომასშტაბიან კონსულტაციებს, როგორც ბიზნესთან, ასევე სამთავრობო წრეში და ასევე ყველა იმ ექსპერტთან, რომელიც არის ჩართული, როგორც ეპიდემიის მართვის კუთხით, ასევე სხვა დანარჩენი რეკომენდაციების კუთხითაც. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაცია კვლავ დარჩება მაქსიმალურად მკაცრი შეზღუდვები, თუმცა ჩვენ აგაუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, რომ ჩვენს ადამიანებს და მოქალაქეებს გარდა ეკონომიკური საქმიანობისა, ასევე ხშირად უჩნდება და მენტალური პრობლემები იმასთან დაკავშირებით, რომ არის ძალიან მკაცრი შეზღუდვები, და აქედან გამომდინარე, ჩვენ სტუმართან ერთადაც ვისაუბრეთ იმასთან დაკავშირებით, რომ მნიშვნელოვანი არის იმ სწორი ბალანსის დაცვა, როდესაც სიანი არ მიადგება როგორც ადამიანის ფიზიკურ ჯანმრთელობას ინფექციის გავრცელების კუთხით, ასევე ადამიანების მენტალურ ჯანმრთელობას, და რა თქმა უნდა ეკონომიკურ საქმიანობის გადახედვაც უნდა მოხდეს. და შესაძლო რისკების დადგომის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველთვის გვაქვს იმის დერკეტი, რომ მიუბრუნდეთ ყველაზე მკაცრ შეზღუდვებს. მართალია, ჩვენ იმის გამო სწორედ დროულად შემოვიყეთ ეს შემზღუდავი წერტილოვანი ღონისძიებები, გვაქვს ზომიერი ოპტიმიზმის საფუძველი და მიუხედავად მაღალი ტესტირების მაჩვენებლისა, ასე ვთქვათ, რა, დავასტაბილურეთ ინფიცირების მაჩვენებელი, მაგრამ ეს ისეთი მონაპოვარია, რასაც უნდა გაუფრთხილდეთ. აქედან გამომდინარე, ვიმსჯელებთ ჩვენ უწყებათა შორის საბჭოს ფარგლებში ყველა შესაძლო რისკს ავწონდაწონი და მხოლოდ ამის შემდეგ იქნება მიღებული გადაწყვეტილება. კი, რა თქმა უნდა, მე ვხედავ, რომ საკმაოდ მძიმეა ეს ვითარება და შეზღუდვა ვაჭრობის სექტორისთვის, მაგრამ არის კიდევ სხვა საპირწონე მოსაზრებები, მაგალითად ჩვენი ეპიდემიოლოგების და ჯანდაცვის სექტორის მოსაზრებები, ვინც პირდაპირ ამბობს, რომ რამდენადაც მაღალი იქნება მობილობა, მით უფრო მაღალი არის რისკი, რომ კლავაც საკმაოდ არაკეთილს აიმედო მდგომარეობა იყოს და კიდევ გაიზარდოს ინფიცირება. თბილისის სატრანსპორტო კომპანიაში კი აცხადებენ, რომ ისინი ელოდებიან საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებას იმასთან დაკავშირებით, მოიხსნება თუ არა 24 დეკემბერს დაწესებული შეზღუდვები, და როგორც ამ კომპანიის წარმომადგენლები ჩვენთან საუბარში აცხადებენ, ისინი მაქსიმალურად მობილიზებულები არიან იმისთვის, რომ თუ კი ასეთ გადაწყვეტილებას მთავრობა მიიღებს, ისინი მოემსახურონ საზოგადოებას მაქსიმალურად რეკომენდაციების დაცვით მათივე უსაფრთხოებისთვის. ჩვენი კომპანია მზად არის 24 დეკემბრისთვის, სრულად არის მზად, როგორც საავტობუსო პარკი, ასევე თბილისის მეტრო, და ველოდებით საკოორდინაციო საბჭოს საბოლოო გადაწყვეტილებას, თუ როგორ მოემსახუროთ მგზავრებს, რა წესები იქნება დასაცავი, თუ იქნება რაიმე ახალი რეგულაციები. ჩვენი კომპანია მზად არის ყველაფერი გაითვალისწინოს. თბილისის ყველა ავტობუსი, ასევე მეტროს ყველა სადგური და მეტროს ვაგონების დეზინფექცია ხორციელდება ყოველ ღამე, ასევე თბილისის მუნიციპალურ ტრანსპორტში პირბადებით უნდა იმგზავრონ მგზავრებმა, რომლის მონიტორინგსაც მეტროში ახორციელებენ ჩვენი თანამშრომლები და მეტროს პატრულის პოლიციის თანამშრომლები, ხოლო ავტობუსში მონიტორინგის თანამშრომლები. მიუხედავად იმისა, რომ ბოლო დღეების განმავლობაში შემცირდა ვირუსის გავრცელების დინამიკა, სპეციალისტები ჩვენთან საუბრისას აცხადებენ, რომ ეს დამშვიდების საფუძველს ნამდვილად არ გვაძლევს და თუ კი მობილობა გაიზრდება, შესაძლოა ამან ჯანდაცვის სექტორს კიდევ უფრო დიდი დარტყმა მიაყენოს.